ძალიან მომწონს ქართველი იუთუბერები და ცნობილი ადამიანები, როიწერენ რეალურ სურათზე ლაპარაკს. იმიტომ რომ ყველაფერი მართლა ისე ლამაზი და კარგი არ არის, როგორც სოციალურ ქსელში ჩანს. Სულ ვეუბნები ხოლმე ჩემ მეგობრებს, რომ social media is fake, თქო. მაგრამ მე მაინც ვცდილობ და იმას ვემხრობი, რომ ყველამ გაჩვენოთ ყველაფერი ისე, როგორც ინდუსტრიაში არის. ბევრი ადამიანი კი წერს, რომ ლინა ხო არ გვატყუებო, ეგრე კარგიც არ არის ხოლმე დედამიწაზეო, მაგრამ მე ხო ვიდეოს მაშინ ვიღებ, როცა კარგია დედამიწაზე. 7 დღიდან 6 დღე შეიძლება ვტირიوار, ის ერთი დღე იმ ვიდეოს ვიღებ და მინდა რომ იმ ვიდეოთიც გაგახაროთ. ახლა ეს ვიდეო არ ეძღვნება იმას, რომ ძალიან ცუდია დედამიწაზე. ეს ვიდეო არის იმის შესახებ, რომ ყველანი უნდა ვიყოთ მადლიერები იმის, რაც გვაქვს. იმიტომ რომ თუ არ არის მადლიერება, არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ სამყარო რასაც გაძლევს, კარგ რამეს. სანაცვლოდ შენგან მინიმუმ მადლობას მაინც ელოდება. მადლობას თუ არ გეტყვი შენი მეგობარი 100000 ჯერ დაეხმარები, ანუ მე ხო აღარ დაეხმარები, ხო იტყვი რომ უზრდელი ბანძი ადამიანი არიო. სამყაროც იგივე სიტყვა შენზე. ხო და ახლა ამ ვიდეოს რატო წერ? ვარ ძალიან ბედნიერი. თითქოს ყველაფერი ლაგდება. ძალიან ბედნიერი ვარ. მიხარია რომ ამდენი ხნის შემდეგ დედა ჩემი ქადაგება სუდამდებს თან იმასთან დაკავშირებით, რომ ყოველთვის მადლიერი უნდა იყო და ყოველთვის რაღაც კარგი რო ხდება ჩემს ცხოვრებაში, ყოველთვის ვცდილობ, რომ მეც გავცე და მეც გაობენიერო სხვა და მეც გადაუხადო სამყაროს ეს ჩემი ვალი იმისთვის, რომ ჩემთან ყველაფერი კარგად არის. მე კიდე ვარ მადლიერი და ეხლა ვარ ძალიან ბედნიერი. იმიტომ რომ მგონია რომ იქ ვარ სადაც მინდა რომ ვიყო. და ისე ვარ როგორც მინდა და რომ ყოფილიყავი. მე თავი დავანებე რუტინულ სამსახურს. არ მოგიწოდებთ რუტინული სამსახურის თავისთანებებისკენ, მაგრამ თუ ფიქრობ, რომ ის რასაც აკეთებ და რაც არის შენი ჰობი, ძანქსიამონებს და თუ ხედავ, რომ იგივე შრომის შადების შემთხვევაში ეგ ჰობი უფრო გაგაძლიერებს, ფინანსურად უფრო მდგრადს გაგხდის და უბრალოდ არ შეგაზიზღებს ყოველშაბათს, მაშინ მომემზადე იმისთვის, რომ დაანებო თავი მაგ სამსახურს და აკეთო ისაც გიყვარს მართლა. იმიტომ რომ შენ სიყვარულით მე დამზადებულ პროდუქტს ნებისმიერ ადამიანს იყიდის ძალიან დიდი სიამოვნებით. So, you know what to do. ძალიან მინდა რომ ესეთი ბედნიერი ჟურნალები და ბედნიერი მომენტები ძალიან ბევრ ჯერ გქონდეთ ყველას თქვენ. ძალიან ბევრი ადამიანი წერს ხოლმე რომ კარგია დედამიწაზე. იმას ნიშნავს ვარდისფერი რო არის ცა, უნდა გвихაროდეს? No. No. კარგია დედამიწაზე არის მდგომარეობა. რომელიც ზუსტად ვიცი, რომ ყველა ადამიანს ადამიანის სურსე ერთხელ მაინც ქონია. ის პატარა ბედნიერების შეგრძნება, აი ყველაზე ცუდ დღესაც გვაქვს ხოლმე რაღაც კარგი შეგრძნება, რომ აი მაგალითად აუ ეხა ის ჩემი მეგობარი მოვა და დამეხმარება საბურავი რომ დამეშვა. აი მე 6-ე გაკოთილი ზარი დაირეკება და მალე წამოვალ, ან აუ სახში მივა და ციცაკა მაქვს სახში, თან როგორც ციცაკა. ხო და კარგი ადამიანი არის ყველა კარგი ემოცია, რომელიც აი აქ გვიგროვდება ხოლმე და მთელს ხელში გადასცემს ამ მუხტს. კარგი ადამიანი არის პეპლები მუცელში, ოღონდ ტოქსიკური რელეიშენშიპის პეპლები მუცელში არ გულის ხომ. კარგი ადამიანი არის აჟიტირება, რომელსაც არ გამოხატავთ და გვაქვს, იმიტომ რომ გვიხარია სახლში მისვლა, რომ აი PlayStation-ი უნდა ითამაშო, წიგნი უნდა წაიკითხო, მეგობრები მოვლენ დღეს საღამოს. კარგი ადამიანი არის ჩაღიმება მაშინ, როდესაც გახსენება, რომ მალე თოვლი წამოვა. კარგია დედამიწაზე არის იმ ბედნიერი მომენტების ფეირვერკი შენს გონებაში, როდესაც იცი, რომ გააკეთე ყველა დავალება. პარასკევია და ნამეცადინები გაქვს. აგური აიტანე მთაზე. ველოსიპედის ტარება ისწავლე. შენი შვილი გეძახის დედას ან მამას. ყველა ის ბედნიერი მომენტი, რომელიც ნებისმიერ ასაკის ადამიანს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს აქვს ხოლმე. კარგია დედამიწაზე მარტო ვარდისფერი ცა არ არის, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ვარდისფერი ცა არის ზუსტად იმ შეგრძნების გამოხატულება, რაც გვაქვს ხოლმე მაშინ, როდესაც ჩვენთვის ძალიან კარგია დედამიწაზე. ახლა კი მოღრუბლულია, მაგრამ ცა ხშირად არის ხოლმე ცისფერი და ვარდისფერი ცა ძალიან იშვიათად არის. შეიძლება რომ ახლა შემოდგომა დაიწყოს და სულ მოღრუბლული ამინდი იყოს და ვარდისფერი ცა არ ვნახოთ უახლოესი 2 თვის განმავლობაში. კარგია დედამიწაზე არის შენი პირადი ბედნიერება, რომელსაც შეიძლება სხვა ვერ იგებდეს, მაგრამ შენ იცი რა მაგარია. კარგია დედამიწაზე არის შუს კრემი, რომელიც ძალიან მიყვარს. კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს ის მავნე ჩვევაც, რომელიც გაქვს, მაგრამ ნუ ქსიამონებს.
კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს ბალახის სურნელი. ვისაც ბალახი უყვარს, კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს სოფელში გადაცხოვრება, ან რთველი. კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს დაავადების დღეზე იმ ადამიანის მოსვლა, რომელსაც ელოდებოდი. იმ მისალოცი ბარათის მიღება, რომელსაც ელოდებოდი. კარგია დედამიწაზე არის რუსთაველზე აღმართული დიდი ნაძვისხე, რომელსაც ძალიან მიყვარს და რომელთან დგომაც ყოველთვის სიამოვნებს. კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს ზაფხულში სირბილი უბრალოდ მეგობრებთან ერთად სანაპიროზე. კარგია დედამიწაზე ყოველთვის კარგამინჩი არ არის. კარგია დედამიწაზე შეიძლება იყოს წვიმაში, ყავით ხელში რო ხარ სახლში, ან უბრალოდ რო გძინავს. შეიძლება ძილის დროს გაგეღვიძოს და ძილი შეიბრუნო და მაშინაც კარგია დედამიწაზე. მგონია რომ ამას სხვადასხვა სახელს ვარ ქმნით ხოლმე სულ და ეხლა შეგვიძლია რომ ყველამ უბრალოდ დაუძახოთ ამ მდგომარეობას, ამ პატარა აფეთქებებს ჩვენს გონებაში და სხეულში. კარგია დედამიწაზე, იმიტომ რომ ძალიან პრაქტიკულია და ძალიან ძალიან მომწონს ძალიან ბევრი ადამიანი, რომ მიზიარებს თავის კარგია დედამიწაზეს ჩემს ინსტაგრამზე, როცა მთაგავენ ხოლმე და ზოგი ბარშია, შეიძლება ერთ დღეს დამთაგოს 10 ადამიანმა, ვიღაც ბარშია იქედან მთაგავს და მაგისთვის კარგია დედამიწაზე, ვიღაც სოფელში არის იქედან უღებს ცას სურათს, იმიტომ რომ მისთვის ცასთან არის მაინც ასოცირებული, მეbro წეულს რო ვჭამ, მაშინ არის კარგია დედამიწაზე და ეხლა რო აპლიკაცია არის ახალი Be Real და ყველა რო ერთი და იგივე დროს იღებს რა თავის სურათებს ამ წამს რასაკეთებს, ანუ ერთი და იგივე დროს სხვადასხვა ადგილას ბევრი ადამიანისთვის შეიძლება იყოს კარგი დედამიწაზე. ვიღაცასთან ოჰაიოში თოვლი მოდის, ვიღაცასთან სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში მზე არის, ან ეკვატორზე, ვიღაცისთვის პოლარული ნათება არის კარგია დედამიწაზე, ვიღაცა კიდე უბრალოდ წვიმით თკბება. დავაფასოთ კარგია დედამიწაზეები, იმიტომ რომ აქ ვართ და ეს არის ჩვენი სახლი და ჩვენ ვართ აი ამ სახლის წარმომადგენლები, არ ვიცი ვისთან ან რასთან, მაგრამ ვართ. და ეს მგონია რომ ოდესღაც საქაურობას რო დავტოვებთ, ვიღაცა რო იტყვის რომ შენ საიდან და რო იტყვი დედამიწიდან და ვიტყვიან რომ what the fuck გაგახსენდება ეგ ბრჭყვიალები შენს თვალებში და იტყვი რომ დაი კიდე კაია დედამიწაზე. მადლობა, კარგ დღეს გისურვებთ.